მოგესალმებით, მე ვარ ეზი, ჩვენი კუფები ზუმერის ფილიალში, რომელიც მდებარეობს თბილისის მოლში, მესამე სართულზე და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ Sony-ის უახლეს ფლაგმანზე. ეს არის Xperia Z2, ერთ-ერთი ქართული მომხმარებლების ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ტელეფონი და კრეფებს ჩვენ დღეს მიმოვიხილავთ გავარჩევის ფუნქციებს, შესაძლებლობებს და როგორც უკვე შეგვიძლია ახლა შევხედოთ. მოაგზერებ ჩვენ Xperia Z2-ის მიმოხილვას. აღნიშნული მოდელი გამოვიდა 2014 წლის აპრილში. ზუმერის მომხმარებლებს პირადად უხდიბოდიშ, ცოტა დავაგვიერეთ აღნიშნული მოდელის მიმოხილვის ჩაწერა, თუმცა შევს გვიან ვიდრე არასდროს. დღეს ჩვენ მიმოვიხილავთ Xperia Z2-ს. რაც შეეხება ცოტკი ქსელებს, იგი მუშაობს როგორც მეორე და მესამე, ასევე მეოთხე თაობის ქსელებზე. აღნიშნული ტელეფონი მიწონის 163 გრამს, არის საკმაოდ კარგი წონა და რაც თავია, მას აქვს IP58 სერტიფიკატი, რაც იმას ნიშნავს, რომ აღნიშნული ტელეფონი მუშაობს როგორც ჩვეულებრივ რეჟიმში, ასევე შეგიძლიათ მისი корпуსი თავისუფლად უძლებს წყალს და მტვერს. მართლა მას რა თქმა უნდა აქვს შესაბამისი პირობები, მაგალითად არ უნდა ჩაიტანოთ ძალიან დიდი ხანი და არ უნდა ჩაიტანოთ ძალიან ღრმად წყალში, ასევე თქვათ ზღვის წყალსაც ვერ იტანს, თუმცა ჩვეულებრივ წყალში მაგალითად თუ გადაისხათ, თუ უბრალოდ გინდათ რომ თქვათ ბასენში გადაიღოთ ფოტოები, ვიდეოები, აღნიშნული ტელეფონი თავაზობს აღნიშნულ შესაძლებლობებს. სანამ უშუალოდ შევიდოდე მენიუში და მიმოხილავდე მას, დავთვალოთ როგორ გამოიყურება აღნიშნული ტელეფონი გარედან. წინა და უკანა მხარეს მას აქვს სპეციალური შუშა, რომელიც არის ნაკაწრებისგან და თქვათ გატეხვისგან დაცული. რაც შეეხება მარცხენა მხარეს, მას აქვს სპეციალური შესაძლებელი, ის თქვათ დოქში მოსათავსებლად და ასევე სპეციალურად დაცული პორტი, სადაც არის micro USB პორტი და ასევე სადაც ხდება სიმბარათის მოთავსება. რა თქმა უნდა, ყველა პორტი დაცული არის სპეციალურად აღნიშნულ ტელეფონში, ვინაიდან იგი არის წყალგამძლე და აქ არის სპეციალურად დაცული, რომ არ შევიდეს წყალი სხვადასხვა პორტებით. რაც შეეხება ზედა მხარეს, მას აქვს 35 მმ-იანი ჯეკი. მარჯვენა მხარეს მას აქვს micro SD ბარათის მოსათავსებელი პორტი, რომელიც ასევე არის დაცული. ჩავრთავ გამორთავი ღილაკი, ხმის ამწევი და ამწევი ღილაკი და პატარა ღილაკი, ასე ვთქვათ, აგამით ხდება ფოტოების გადაღება. პრინციპში Sony არის ერთ-ერთი ტელეფონი, რომელმაც ვთქვათ გააგრძელა ტრადიცია და корпуსზე დაგვიტოვა ის შესანიშნავი ღილაკი, რომელთან შეგვიძლია გადავიღოთ ფოტო. სხვა მოდელებს უბრალოდ არ აქვს ფოტო, ასე ვთქვათ, ღილაკით ფოტოების გადაღების ფუნქცია, სხვა მოდელებს კი მაგალითად ხმის ამწევი ან ჩამწევი ღილაკებით შეუძლია ფოტოების გადაღება. და ასევე მაგალითად თუ ტელეფონი იმყოფება გამორთულ მდგომარეობაში, შეგვიძლია უბრალოდ დიდხანს დავუტოთ ფოტოაპარატის ღილაკს და პირდაპირ შევდივართ ფოტო გადაღების რეჟიმში. ჩეხება სანავიგაციო ღილაკებს, მას აქვს სამი ღილაკი, რომელიც პირდაპირ ეკრანზევე არის დატანილი. ეს არის უკან დაბრუნების ღილაკი, ეს არის home button და ეს არის recent apps. ანუ აქ შეგვიძლია მოვინახოთ ის აპლიკაციები, სადაც ბოლოს იმყოფებოდით. და ასევე შეგვიძლია მაგალითად გავაკეთოთ, ვთქვათ, bookmark-ები, აპლიკაციის bookmark-ები, საიდან მარტივად გადავალთ პირდაპირ ტელეფონის მენიუდან. თავად ხედავთ უკანა wallpaper-ი არის responsive, ანუ ეს არის responsive live wallpaper-ი, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს იგი არის მოძრავი და მოძრაობს ჩემ, ვთქვათ, მე როდესაც ვახდენ მენიუში ნავიგაციას, უკანა ფონის შესაბამისად მოყვება. აქ ხდება ოთხი აპლიკაცია, ეს არის Google Chrome, Play Store, მესჯების განყოფილება და ზარების განყოფილება. აქედან ხდება ზარების განხორციელება, საიდან შეგვიძლია გადავიდეთ პირდაპირ კონტაქტებში, საყვარელ კონტაქტებსაც შევქნათ და ასევე შეგვიძლია კონტაქტები დავაჯგუფოთ. მესჯების განყოფილება გამოიყურება შემდეგნაირად. ნახოთ აქ თუ როგორია Sony Xperia Z2-ის კლავიატურა. კლავიატურა გამოიყურება შემდეგნაირად. პრინციპში ძალიან ადვილი არის კლავიატურაში ნებისმიერი ტექსტის აკრეფა და ასევე თუ გადმოვაწერთ კლავიატურას, გადმოტრიალდება იგი ჰორიზონტალურად და ორი ხელით უკვე ნებისმიერი ტექსტის თავისუფლად აკრეფა არის შესაძლებელი. რაც შეეხება მენიუში, ამ მაგალითად თარიღად გვას თუ თითხანს დავწებით, გამოდის მენიუ, სადაც შეგვიძლია დავამატოთ ვიჯეტი, დავამატოთ აპლიკაცია, შევცვალოთ wallpaper-ი ან შევცვალოთ თემა. ამ მაგალითად თემებში თუ შევალთ, აქ არის მაგალითად gear თემა, რომელიც არის ლურჯი, მწვანე, იესამნისფერი, ყვითელი და ასე შემდეგ. ანუ შეგვიძლია შევიდეთ ვიჯეტებში და ჩვენთვის სასურველი ვიჯეტი დავამატოთ ჩვენთვის სასურველ გვერდზე. ეს ვიჯეტები პრინციპში არის ძალიან
მოსახერხებელი რამ Android-ის პრინციპში ყველა device გაჩნია, მე გქონდათ quick settings. მოვკიდოთ ხელი, დავაგდოთ ჩვენთვის ასრულ კვერცე და თუ დავაწყებით quick settings, იხსნება სპეციალური ვიჯეტი, საიდან შეგვიძლია სწრაფად მოვახდინოთ პარამეტრებში ნავიგაცია, მაგალითად ჩავთვლით გამოთვლით Wi-Fi, Bluetooth-ი, შევცვალოთ განათება და ასე შემდეგ. თუ აღარ მოგწონს ვიჯეტი, უბრალოდ დიდხანს მოვკიდებთ ხელს და ჩავაგდებთ ურნაში. ასევე notification menu გამოიყურება შემდეგნაირად, საიდან შეგვიძლია გადავიდეთ quick setting-ში, ასევე და საიდან შეგვიძლია გადავიდეთ პარამეტრების menu-ში. პარამეტრების menu გამოიყურება შემდეგნაირად, Samsung-ის და სხვა მოდელებისგან განსხვავებით, Sony პარამეტრების menu პრინციპში დატოვა ისეთივე, როგორც იყო Android-ის ძველ ვერსიებზე. რაც შეეხება აღნიშნული მოდელის ეკრანს, მას აქვს IPS LCD ტექნოლოგიებით დამზადებული ეკრანი, რომელიც არის Full HD გაფართოების, ხოლო ზომა არის 5.2 დიუმი, რაც ჯამში გვაძლევს 424 PPI-ს, ანუ აღნიშნულ მოდელზე გამორიცხული არის, რომ პიქსელები გაარჩიოთ შეუერღებელ თვალით. აღნიშნულ მოდელს იმისთვის, რომ იქონდეს საუკეთესო გამოსახულება, ეხმარება Triluminous Display და X-Reality Engine, ეს არის Sony-ს სპეციალური დამხმარე საშუალებები, რათა მივიღოთ მაქსიმალურად კარგი ფერები, მაქსიმალურად კარგი კონტრასტი და გამოსახულება აღნიშნული მოდელის ეკრანზე. აი მაგალითად, თუ შევალთ ალბომში, აქ არის სხვადასხვა ფოტო, რომელიც შეგვიძლია დავთვალიეროთ. ფერები, კონტრასტი, ხედვის კუთხე პრინციპში არის შესანიშნავი. Sony ნამდვილად ძალიან კარგად იმუშავა იმისთვის, რომ ჩვენ მოხმარებლებისთვის გაიკეთებინა მართლაც კარგი smartphone-ი და ყველა პრინციპში არ ყავს აღნიშნულ ტელეფონს ძალიან ბევრი ფანი საქართველოში. აი მაგალითად, თუ გავუშვებთ მაღალი გაფართოების ვიდეოს, მართლაც შესანიშნავად გამოიყურება და პრინციპში მე ვარ ადამიანი, რომელიც უყურებ ფილმებს ტელეფონში და ტაბლეტში და აღნიშნულ მოდელზე 5.2 დიუმი სავსები საკმარისი არის იმისთვის, რომ უყუროთ ნებისმიერ ფილმს პირდაპირ ტელეფონის ეკრანიდან. რაც შეეხება მეხსიერებას, მას აქვს 16 გიგაბაიტი შინამეხსიერება, 3 გიგაბაიტი RAM-ი და ასევე მისი მეხსიერება შეიძლება გაზარდოთ 128 გიგაბაიტით microSD ტიპის ბარათის დახმარებით. რაც შეეხება სხვადასხვა კომუნიკაციებს, მას რა თქმა უნდა აქვს Bluetooth-ი და ასევე აქვს ეს NFC, ეს არის Near Field Communication, ეს არის მონაცემთა გაცვლის შედარებით ახალი და თანამედროვე გზა. რაც შეეხება კამერას, აღნიშნული ტელეფონის კამერაზე Sony ძალიან ბევრი იმუშავა, მას აქვს Sony G Lens 20.7 მეგაპიქსელიანი კამერა, რომელსაც შეუძლია გადაიღოს 5248 გაფართოების პიქსელი გაფართოების ფოტოები, რომელსაც აქვს HDR რეჟიმი, რომელსაც აქვს პანორამული რეჟიმი და უამრავი სხვა. რაც შეეხება ვიდეოს, მას შეუძლია გადაიღოს 4K ვიდეო 30 კადრი წამში, Full HD ვიდეო 60 კადრი წამში, ხოლო HD ვიდეო, ანუ 720 პიქსელიან ვიდეო 120 კადრი წამში, ანუ თქვენ სიგრძით გადაიღოთ ვიდეო და შემდეგ მოხდინოთ თქვა შენერებულ რეჟიმში გადაღება და რა თქმა უნდა მას აქვს HDR რეჟიმი ვიდეო გადაღების დროს. Sony-მ ის თქვა ჩამატა სპეციალური ხელსაწყო, რომ მარტივად შეძლოს სხვადასხვა ნაირად თქვა ფოტოების გადაღება, მაგალითად აქ არის მანუალი, აქ არის 4K ვიდეო, time shift ვიდეო და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა, მას აქვს უარამრავი პარამეტრები, სხვადასხვა პარამეტრი, რომლის მიხედვითაც ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ თუ რომლის მიხედვითაც ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ პარამეტრები, მაგალითად შევცვალოთ ISO და ასე შემდეგ. რაც შეეხება წინა კამერას, მას აქვს 2.2 მეგაპიქსელიანი წინა კამერა. აი ერთი ფოტო მე უბრალოდ გადავიღე საჩვენებლად, იღებს მართლაც შესანიშნავ ფოტოებს და 20.7 მეგაპიქსელი არის მართლაც ძალიან დიდი რეზოლუცია იმისთვის, რომ გადაიღოთ მართლა შესანიშნავი ფოტოები და ახლობით ისეთი ფოტოები, რომლებსაც იღებენ მაგალითად ეს თქვათ ერთგვარი ეგრეთ წოდებული სასაპრე ფოტოაპარატები და ნუ ყველა ის ადამიანი, რომელიც იყიდის აღნიშნულ მოდელს, რა თქმა უნდა ძალიან კმაყოფილი იქნება აღნიშნული ტელეფონის კამერით. რაც შეეხება პროგრამულ უზრუნველყოფას, მას ეყენია Android-ის 4.4.2 ვერსია, ეს არის KitKat-ი. აი მაგალითად, თუ შევალთ პარამეტრებში, Android-ის ვერსია არის 4.4.2, ხოლო რაც შეეხება პროცესორს, მას ეყენია Qualcomm Snapdragon 801, ეს არის 4-ბირთვიანი პროცესორი სიხშირით 2.3 GHz-ი და Adreno 730 ერთ-ერთი საუკეთესო ვიდეო წამკითხველი. იმისთვის, რომ გაგვეზომა აღნიშნული ტელეფონის შესაძლებლობები, ჩვენ გავუშვით Quadrant-ის Antutu-ს benchmarking და მან აიღო 33659 ქულა და პრინციპში არ ჩამორჩება ისეთ ფლაგმანებს, როგორც არის HTC One M2, Samsung Galaxy S5, Samsung Galaxy Note 3.
Snapdragon 801 არის ძალიან კარგი პროცესორი და ნებისმიერ თამაშს, ნებისმიერ პროგრამას, ნებისმიერ დატვირთვით ძალიან პრობლემების გარეშე გაუშვებს აღნიშნული ტელეფონი. რაც შეეხება ბრაუზერს, მას თქვა თავიდანვე მოყვება Google Chrome, რომელსაც აქვს საერთოდ და HTML5-ის მხარდაჭერა. აი თავად ხედავთ როგორ გამოიყურება აღნიშნულ ბრაუზერში ჩვენი საიტი. თავისუფლად მუშაობს HTML5, მუშაობს Java და ასე შემდეგ. და პრინციპში ეს არის სრულფასოვანი ბრაუზერი, ისეთივე როგორც არის მაგალითად ჩვენი კომპიუტერების ბრაუზერები. შეუძლია თქვა დაამატოს ბუკმარკები, გახსნათ რამოდენიმე ტაბი ერთად, გადახვიდეთ სხვადასხვა ბმულზე და ასე შემდეგ. და პრინციპში 5.2 არის საკმაოდ მეტი იმისთვის, რომ ყველაზე პატარა ტექსტიც კი თავისუფლად წაიკითხოთ დაზუმების, თქო, ზუმის გარეშე. რაც შეეხება აპლიკაციის მენიუს, იგი გამოიყურება შემდეგნაირად. აი თავად ხედავთ, აქ არის პატარა ღილაკი აპლიკაციებში, სადაც შეგვიძლია ჩვენ დავაჯგუფოთ აპლიკაციები, მაგალითად ამბანის მიხედვით, ხშირად გამოყენების მიხედვით და ბოლოს და ენებული აპლიკაციების მიხედვით გადავიდეთ პირდაპირ Google Play Store-ში, საიდან შეგვიძლია გადმოწეროთ ნებისმიერი აპლიკაცია და თამაში, რომელიც საქართველოსთვის არის, ასე ვთქვათ, საქართველოში არ არის, ასე ვთქვათ, დაბლოკილი, ვინაიდან ბევრი ვებსაიტი საქართველოში, ვინაიდან ბევრი აპლიკაცია საქართველოში სამწუხაროდ არ მუშაობს. რაც შეეხება ბატარეას, მას აქვს 3200 მილიამპერიანი ბატარეა, რომელიც მუშაობს დაახლოებით 15 საათს საუბრის რეჟიმში და დაახლოებით 690 საათს ლოდინის რეჟიმში. ბატვის, ვისაც უყვარს მუსიკა, რა თქმა უნდა, აქ არის Sony's Walkman-ი, საიდან შეგიძლიათ მოусმინოთ მუსიკას, დააჯგუფოთ იგი სიმღერების მიხედვით, ალბომების მიხედვით, შექმნათ პლეილისტები და აი მაგალითად რომელიმე სიმღერა გაუშვათ. სპიკერში აქვს მართლაც ძალიან კარგი ხმა და ყველა ადამიანი, ვისაც უყვარს მუსიკის მოსმენა, თუ აღნიშნული ტელეფონით კურსასმენებით შემდგომ მოსმენთ მუსიკას, მას აქვს ძალიან მაგარი ხმა კურსასმენებში. პრინციპში დღესთვის სულ ეს იყო ჩვენი სტუმარი, იყო Sony Xperia Z2, 2014 წელს გამოშვებული Sony-ის უახლესი ფლაგმანი, რომელსაც გააჩნია IP58 სერტიფიკატი, რაც იმას ნიშნავს, ზოგი არის წყალ და მტვერ გამძლე. მართლაც შესანიშნავი სმარტფონი Sony-ის პრინციპში, ბრავო იმისთვის, რომ ესეთი მაგარი სმარტფონი გამოუშვა და პრინციპში დაეწია ესეთ მის კონკურენტებს, როგორც ეს მაგალითად Samsung, HTC და ზოგის თვალსაზრისით პრინციპში დასწავი არაფერი არ ქონდა და გაუსწრო კიდეც. დღესთვის სულ ეს იყო, თუ დაგაინტერესებთ უფრო მეტი აღნიშნული მოდელის შესახებ, ეწვიეთ ჩვენ ვებგვერდს zoomer.gr. კარგად ბრძანდებოდეთ.